მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, მიესალმები ჩემს ჩემი გადაცემის წამყვას, ჩემს მეგობარს ზაზა ხუთისურს და ელისო ჩაბიძეს, რომელიც დღეს რომისთვისაც დღეს ბოლო დღეა წამყვანისა, იგი უკვე ორშაბათიდან. შენთან მეგობრობას აღარ აღიარებ, იმიტომ რომ პოლიტიკოსი გავხდი, ხო? პირიქით, ეხლა შენთან მეგობრობა უფრო მინდა, იმიტომ რომ როგორ გითხრა, მაინტერესებს როგორ გარდაიქმნები შენი მეტამორფოზები, მაინტერესებს მედიასფეროში ყოფი ადამიანის და ადამიანიდან პოლიტიკოსამდე. ჩვენ დღევანდელი გადაცემა მინდა დავიწყო, ძალიან სახალისო, მაგრამ ამავე დროს დამაფიქრებელი ფაქტით. იცით თქვენ, რომ რამოდენიმე დღის წინ, ერთი ორჯერ, ვახსენე ბატონი ვალერი გელბახიანი, მე ვახსენე მისთვის ნაკლებად სასიამოვნო კონტექსში და მიმოხილე მისი ძალიან ხშირი ინტერვიუები ამა თუ იმ გაზეთში. პირადი შეურაცხყოფა მისთვის არ მიმიყენებია და უბრალოდ გამოთქვი გარკვეული ეჭვები. Ну, ამის უფლება, რა თქმა უნდა, მე როგორც მოქალაქეს და მით უმეტეს როგორც ჟურნალისტს მაქვს. მედიაში მომუშავე კაცს. დღეს Facebook-ის inbox-ში მივიღე მისი შვილის ირაკლი გელბახიანის წერი, რომელიცაც უცხოლად გთავაზობ, სტილი დაცულია. შალვა, შენი რენომე მხოლოდ ვერთთან ასოცირდება, ეს გასაგებია, ხოლო შენი ზნეობა კი არა ქრისტიანული ცალსაკეწერია. ამიტომ შენი მორალის მქონე კაცს ხვებისთვის ქვისროლის უფლება არ აქვს. შენ ერთი თავხედი და უძველი ადამიანი ხარ და შენი წამალი მორალის კითხვა არ არის. ამიტომ თუ კიდევ გაიმეორებ ვალერის მაგ კონტექსში მოხსენიებას, მაშინ იცოდე ერთი მაგრად გაიტყიპები. მე ინკოგნიტო რომ არ გეკონო, მე მისი შვილი ვარ. შეიძლება მამაჩემა შენი თავხედობა პასუხის დღისადაც არ ჩათვალოს, მაგრამ მე ვერ მოვისვენებ მანამ სანამ შენ სარკეში ჩახების დროს ჩემი თავი არ გაგახსენებ. ხა აქ რამოდენიმე ის არის საკითხი, არის ნათელსაყოფი, ასე ვთქვა. პირველი რომ მე ბატონო ერატი ვარ მედიაში მომუშავე ადამიანი, მე არა ვარ ქუჩის ბიჭი, ვერც ვიქნები. თქვენ ძანდებით კერძო აღმასრულებელი, იურისტის ოჯახში გაიზარდეთ, ბატონი ვალერი გამომძიებელიც იყო, პროკურორიც იყო და თქვენ ალბათ იურიდიული გაქვთ დამთავრებული, არ ვიცი. მე და თქვენ შორის ასეთი საუბარი არ შეიძლება რომ შედგეს. ეს ერთი. მეორე, თქვენ რასაც აქ წერთ არის სისხლის სამართლის დანაშაულის, არის მუქარა 151-ე სისხლის სამართლის კოდექსის გათვალისწინებულია ეს მუხლი. მესამე კამერა ეს არის, ხო? თუ რომელია ეს? მესამე თქვენ ქრისტიანობაზე რომ დავთავს, თავიდან ბოლომდე არაქრისტიანული და ძალადობრივი ტექსტი. აქ დავამდინარე მე იმისთვის, რომ პირად მეც და ის ჟურნალისტები, რომლებიც დაცულნი უნდა იყვნენ ასეთი სახის მუქარებისგან, ვაპირებ ორშაბათს პროკურატურაში შევიტანოთ თქვენს ძინავდეგ სარჩელი, მაგრამ ეს მე მგონი მოფოდი კანონმდებლობით არც არის საჭირო, ეს არის საჯარო განცხადება, ხო? თუ ინბოქსში მიიღეთ და თქვენთვის პირადად იყოს წერილი გამოგზავნილი, მაშინ ვერ იქნება. მაგრამ მას შემდეგ რაც თქვენ განაცხადეთ ღია ეთერში, კი პროკურატურა შეუძლია ამასთან დაკავშირებით. ბატონო, ამ შემთხვევაში მე მიმართავ მაინც და ეს რატო კეთებს თქვენ ჯინი კი არ ამჭეს, მაგრამ ყველა იმ ადამიანმა, რომელსაც ნერვები უნტყუნებს, რომელიც აღელდება, წინასწარ უნდა დაფიქდეს, როცა მედიაში მომუშავე ადამიანს ასეთ რაღაცას წერს. მე მახსენდება, თქვენ გახსოვთ, დაძაბული დღეები იყო 2009 წლის, როდესაც აქ სიცხვლის კორიდორები იყო, თუ 2008 იყო, კარგად არ მახსოვს, შეშვი ჯეკი. 2009 წლის პირველი არხში მომუშავე ჟურნალისტმა მიიღო ინკოგნიტო მუქარის წერილი, ოღონდ იქ არ იყო ეს ცხადი, ვინ მისწერა. გამოიძია პოლიციამ და ის ახალგაზრდა კაცი, რომელიც ემუქრებოდა იმ ჟურნალისტს, დააკავა. Ну, აქ რა თქმა უნდა არც დაკავებას და არც ციხეში ჩასმას ირაკლი გელბახიანის მე არ მოითხოვ, მაგრამ მოითხოვ რა თქმა უნდა სამართლებრივ რეაგირებას. და მეორეც, ვალერი გელბახიანი არის საჯარო პირი. რა კი ხარ ვალერი გელბახიანი? ამდენ ინტერვიუებს იძლევა ის და მისი ოჯახი მზად უნდა იყვნენ იმისთვის, რომ რაღაც გარკვეულ კრიტიკულ გამონათქვამებს ისინი მოისმენ. ამით დღეს ეს ინციდენტი და თემა ამოწურულია, მე ამას მივცემ სამართლებრივ სულს. თუ შეიძლება მეც გავაკეთებ პატარა კომენტარს, ძალიან მნიშვნელოვანია ახლა როგორ მოიქცევიან ჩვენი სამართალდამცავი ორგანოები შენთან მიმართებაში შალვა და დაინტერესებიან თუ არა რეალურად ამ ბრალდებით, ანუ აინტერესებთ თუ არა მათ ჟურნალისტების მიმართ მუქარა. მე ვადასტურებ, რომ ეს წერილი არის მუქარი შემცველი, უბრალოდ როგორც ქალს, როგორც ადამიანს მინდა ვთხოვო ბატონ ირაკლი გელბახიანს, რომ ალბათ მან ეს აღელვებულ გულზე დაწერა, მოგწერათ ეს წერილი, იქნებ ბოდიში მოგიხადოთ, ამით ამოიწუროს ეს ინციდენტი და სხვა ადამიანებსაც არ გაუჩნდეთ მსგავსი სურვილი. მე ბუნებრივია ვაცნობიერებ, რომ ისევე როგორც თქვენ, ასევე მეც ვართ ახლა საჯარო პირები, ამიტომ ჩვენს მიმართ შეურაცხმყოფელი გამონათქვამები უნდა ავიტანოთ, მაგრამ სადაც ფიზიკურ ძალადობასთან დაკავშირებით არის მუქარა, რა თქმა უნდა, ეს უკვე სერიოზული საფრთხის შემცველია. მე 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 მ
არის კონკრეტული დანაშაული. Და თუ ამ დანაშაულზე პირველი არხის ჟურნალისტის მიმართ ჩადენილ დანაშაულზე გასაჯეს ახალგაზრდა, ხო? Mașin analogiuri cum e de bă, dașdjas armoare. Salut, ne absolut mesmis, șeni, da, viziare, pim pozicia, romeli, cenga, oxrom, unde am imarto, e saris samartile brevi, civiluri, exam, imarto, samartile damca, organo, epsm. Me asemovike, ciro, de sat, arcem, ne vze, cemze, fizicul, tau, da, sa scondă, adgili, da, i sami mama, ca ciro, meli, italian, i set, fizicul, ad cargat, mom, za debuli, ormetri, ani, bic, ebit, haus, da, mesknen, mati, pot, obic, video, masalat, mati, caladovi, sam, sa, huelic, adrebic, Da, veți Sihnagis raionis procuratura, romul s-a dat. Hemdi argamoudzievi, ertel, rodesat, davurek, emkamom dziebels, mitrarom, zalen s-a dat, argi simpatii, uriahal gazdegaci, omegune, ramesca, etevde, mitrarom, mitra, omirom, da, it's oameni și ușala, heli turme, ce mi s-a pus camoudzieba și ramdeni rameșe izleba, om stabraldes. Magram, gulț pe latrom, githrat, me mindoda, e sada mi-a nebi, mehila, toalepsi ce mehida, da, kameptile, binarom, asetira mi-a arcea edinat. Საქართველოს დღეს არსებულ ციხეებში რომ წასულიყვნენ ისინი ნამდვილად არ მინდოდ. ამიტომ მოდით შემოვიფარგლოთ რაღაცა პრევენციით და თხოვოთ ირაკლის ამ შემთხვევაში მე მგონი კარგი იქნება რომ ამ დღეების განმავლობაში ორშაბათამდე 2-3 დღეა თქვენ მოგწეროთ ბოდიში დაუშვათ და მე ვეცდები რომ მოძებნო კიდევაც ეს ადამიანი Facebook-ში და შევთავაზო ასეთი რამის გაკეთება. ხელი აიღოს ფიზიკური ძალადობის მუქარაზე. Კარგი, ელისო, აქ თავი რა არის, იცით? Ჩვენ ჟურნალისტები, მედიაში მომუშავე ხალხი, ვართ ძალიან დაძაბულ რეჟიმში. Და დაუცველები. დაუცველები. ხო, და შესაბამისად, პრევენცია ნებისმიერი ასეთი ქმედებისა უნდა მოხდეს. Და რა არის ჩვენი პრევენცია? Შენ ძალიან კარგად იცი, არ ვიცი, ზაზა ახალბედაა ჩვენ ამ საქმეში. Ნომერ პირველი, რასაც ყოველთვის პირველი კურსიდან მე უნდა ასწავლიდნენ ჟურნალისტებს, ესეც ასეა, ნებისმიერი მუქარა, ნებისმიერი ფარული ინფორმაცია უნდა გასაჯაროვდეს. ეს არის ანბანი, რომელიც ბატონო ირაკლი არ იცის. შესაბამისად, კარგი ბოლგურჩი ამ თემაზე ალბათ რასთან დამოიწურება ეს იცით. Mă sasiamovnu ahali ambavi maku suprostorat me mindarom, kargat moisminon, čueni heli suplebist armomad genelebma, rom germanis prezidenti Christian Wulfi, tanam debobidan kadedga, imis kamorom, bolop eriaci mukalaketa didinac ilis ndoba dagarga. Da, germanis prezident, talat ganac hada, es germanis prezidenti sirglu bolop eriaci, mteli rigi skandalevic armoiknus, fatašori sertertis skandali oisrom, man bildi žurnalist, romulsac karkoli, ma kompromet ire. Beli masale biconda, mastan dacă avșii rebi taure, kada mostholarom arga moi cu ecne bine, es masale, ce da, și am dec podișii moi, kada sađaro tam iskamoda. Deci, un prezident s-a trumieba za germanist prezident, este rasit odit, cum am goni arab, s-a treba cu toba dacă arguli. Deci, un da savleli, megobrebis, olegebis, mogoace ebis, rogurts, საჯარო პირების, პოლიტიკოსების, ისე აი მათი ღირსების ისე მშურს, აი როგორ იცავენ ისინი თავის ღირსებას. Ესე იგი ფაბიო კაპელო გადადგა, იმიტომ რომ მისი პოზიცია გუნდის კაპიტანის ჯონ ტერის საკითხზე არ იქნა გათვალისწინებული. Მან მოითხოვა ის, რომ სანამ სასამართლო არ დაადგენდა იმას, რომ ჯონ ტერი რასისტულ ნიადაგზე შეურაცხყოფა მიაყენა ერთ-ერთ სპორტსმენს, ფერადკანიან სპორტსმენს, ეს მას არ ჯერ არ იყო დამტკიცებული, უბრალოდ ეს ეჭვი არსებობდა და მოსმენა დანიშნული იყო. Მან მოითხოვა, რომ ამ პერიოდში გუნდის კაპიტნობიდან არ გადაეყენებინა ჯონ ტერი. ასოციაციამ არ გაითვალისწინა ეს და ჩამოართვა გუნდის კაპიტნობა. Და კაცი გადადგა ამის გულისთვის. მეორე ადამიანი ინგლისში მას ასე ვთქვათ, გაირკვა, რომ 2002 წელსი რაღაც ავტო საგზაო დარღვევა ჰქონდა და ზუსტად არ ვერ ვიხსენებ ახლა თვითონ იჯდა საჭესთან და მგონი ცოლს დააბრალა, რადგან თვითონ საჯარო პირი იყო, რომ თვითონ ცოლი იჯდა და ცოლმა გადაიხა და ჯარი. Და შემდეგ ეს ამოტივტივდა და ამის გულისთვის გადადგა კაცი. Დღეს უყურე. Თქვა რომ აი რადგან მოვიტყუე ერთხელ, თან აი ესეთი რაღაცა რომ საჭესთან მე მახსოვს ასეთი შემთხვევები, ბიპის გენერალური დირექტორი გადადგა რამდენიმე წლის წინ მსგავსი სკანდალის გამო და 2004 წელს, როდესაც ნორვეგიაში დამაჯილდოვეს, ცოტა რეკლამა შეიძლება გაუწიოთ ჩემს თავს, როგორც აღმოსავლეთ ევროპის წლის საუკეთესო ჟურნალისტი, ეს ჯილდო გადმოგცა გერმანიის პრეზიდენტმა. ეს ადამიანი ისეთი
ar mismat inamorbedma samtsuharot gvari ar maxsos imitom rom isin imdenad sheumchneveli germanuli modelis mishedvit prezidenti Diah, germanul model este mic, deci președintele este odată, ținare președinte, am izbucat din ce am parlament s-a da, am taurobașoris, ravat armoicuneba, este și eu tauseblova. Izadim mocărțale buladi, unde n-am dat gildobi ceremonialze, se ciuens ca astori vishdne, germanis președinte, da, misi meugle, nu meci autoalerum, ciuens ragața, promișnulovani persoane. Rezultatul e mișa Tagerci, Tagerci ca modioda, minda utra mis, mis regizor, sunt zah, mama gla, microfonia, ce ulida, gati tehnicul termini, și arga gangi, viska genie, și cadis, cu iscuiris. Da, e trebuie mai șața lui Sesini, era, da, cu hrialul, dinamice, vin. Televizorul este un copil, da, uite, da, da. Bidina zi la paracop, dar atunci când am timp și da, ruseti scați o avarut comps. Bidina zi are, se tin, epitete bihmara, arvici sa ida nașon, rogul nașon, puli. E super progresia, arvici sa ida, da, e hlada, arvici. Olimpire bulebi, olimpire bulebi. E oba memi gulis. Da, ai, e zbinarian, e olimpire bulebi, ai, s-a interesat. Mă mindam, mă mindam, mă mindam, mă mindam, mă mindam, mă mindam, Rusetis cați, rogor gitra, rusetis cați, apelire bagara, ismodași. Și tu și atro, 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 și Arsulia Saakashvili, რომელიც აბრუნებს სწორედ იმ კომუნისტურ ეპოქაში მოსახლეობას, როდესაც ადამიანებს ეშინოდათ საკუთარი აზრის გამოთქმის, არსებობდა პროპაგანდისტული ტელევიზიები, ყო ანეკდოტი ბრეჟნევთან დაკავშირებით, რომელიც გაეკვეხა ტელევიზორში და კაცმა ხელოსანი მოიყვანა, რომ იქნებ გეხოცებით ეს კაცი აქ გაკვეხებულია და გამოიყვანოთო. Და ჩვენ კიდევ გვინდა დემოკრატიული საზოგადოების აშენება, სადაც ყველა ადამიანს ექნება საკუთარი აზრის თამამად გამოთქმის უფლება და მათ შორის ხელისუფლება. Modi tehla, ideea e tira, ce mișne, bazog, mina githa, este tira. Romro, gamodio, da, mișam, bobdaro. E sadamia nebio. Tina am begiare, în englezul programul este stabil, bi se mi-a trom. Hod mat, ci le-am sunat în stabil, tu englezuri. Isini tina am begiare, isini tina am begiare, regionul nebis gamitale, bi se mi-a trom. Hod mat, ci le-am sunat în stabil, et cuceaze, unde dai got asfalt. Egret sau de buli va câine bis tinând care, magra mengoni dro aeria. Rodesa zico gâce cîlă de da câins, ho? Mașini zico e zbrăzde pe biroa, centralul urmă le bie va câine, de răgaz corelația și zico e zbrăzde ba. Magram thavat bizine ari sâcșere dan, săi dan așa relisos și trebuie centralul urmă da. Tina a ieșit, David a supus pe el. Care a ieșit? Sau pe el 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 care a ieșit? Sau pe Vakeshi, atas ca să odhunzi de schrame, ci li s-a arceunepsi, când se scribe, Mihail Saakashvili, cu tugar. E concurent, da? David Salaridze. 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 David Salaridze. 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 Am mis momstri, iar și stumarii lui au dat o ghita și lui Maganici să se pierde, asta e istoria.
Da, im arșevnepsi, se arde duakeși, hovotul se opozițiul adganțovili. Mohala câte cauciri, hovotul. Și în armoid generu, Eduard Cevardan, zem daușua, u precedentul. Magaliti, te televizit, mă uco da, ak elepsru, mistui smiecat. Mahsovski, e smocat. Este tiagat, armum hdara, manam. Da, și ce tu ai sărit cu niște momavali prezidenti, eu văd că sparkși erter ce cu drăzile. Dar amin auhta. Arăra martu auhta, eu l-am pact, iar am şevard nazem moi cu ane adamiani, adamiani bătrâni suplimentari. Vin sărit de otchmot Dres, mi-am gândit, Este cum oricip iarii săhelii suplebot televizie bătăgore boli investiție bici mustul standard au și rebit romlis. Patronsat mire agaravi nagar moi cașal. Mexicuri Ახალი თემა შემოიტანეს უბრალოდ ველში, საინფორმაციო ველში, მე სულ ვაპროტესტებდი ამას, როდესაც ჟურნალისტი ვიყავი, რომ რატომ ქმნის მთავრობა ჩვენს ეგრეთ წოდებულ აჯენდას. Ანუ მთავარი თემები და ამბები ჟურნალისტებმა უნდა შექმნან, თვითონ უნდა მოიფიქრონ, რამე სადღაც მივიდნენ, რაღაც გაარკვიონ, თუ რასაც ხელისუფლება დაგეგმავს პირველი, მეორე, მესამე სიუჟეტი, ამას უნდა მივყვეთ და
Răgat perioadis carmavlo băși, sam tucharot, Mișa, am tuval sazrisit, jobni da cartul jurnalist, epsrom, isk arna hobda, romeli tema gai kete bine da. Echla, ce nu da șefta vazot, ma nu da muachtino sam cola perze reagire bada. Es mem goni ubral tico, ai nia da gismosi, joa, șeșin debatuara, da. Sunt eu, sastelic. Mast arebentuara politicuri partii se registrează, roța, ai se tiam de nisahe, bidai nehelta, ce în surg sucan, kidevali, salim, beuris, hoada, mi-a nimbral, mihtnen rom. Azri Arab, Saseti, Arcem Nebișat, Arabat, Salien, Arabat, milioane cam o imisat visram da zuste sa mom ceva tasie bidean misa gamisa marte biane ba mochte sa adamiane bista ase mokle period ce scola peri ver moestre ba ubralo tam mem goni sa artașul sa sa zoga de bășe mod goma ze elo de barcelor nu ce mi-a reprom ce ne hlați mi-a doar tam cu el a pristuis Calbatoni Natalia Duali gahta sa me urgo sa apcios ceuri ma uțeblis Mina, mocle biografia ceria, oriata schutit lidan, britanul isahlis, directorii gahtat, da tu gavit valisine, pentru că samus da tu amet celsar, staba de vulit, ciud meci sasak șuke, robočas, arabodiș, ozdașutit sasak șuke. Ozdașutit sasak șuke, Ar mă visurăv dira mai întâi să te upro camot stilul jurnalistei opilicne. Dar ușa ca zoga de obrii ma uțcabli samet falculos sabjosh. Magal de trat o marundai o si an tazerat o marundai o arunai jos me pi. Trat o. Categoria de arunai jos. Tu își niarik ne bine. Numărul este obași. Un tiros obași își niarunai jos. Nădgaz. Xmert ma gan paros. Șeulat copis gan arari cu anase ce mă megobru. Magram și asul obin leguis potlis funcțias. Mihta șorina da mihta kide Ideis, nu, rom, ești agașeiz leba, dacă agzele vedeți, am avut de nicidan, da, agașeiz leba, îmi toro, bord, mă vei echel, bordze, vei echel, galtima galakete, bordze, da, da, rogorie, ești, ai, ești, ori, sami, gogona, ragata, sam, bobs, da, mi-i schma, ceba, schma, gala, de bine, udodnul sa șina, da, nu, etes, pe la fel, cum e trobă. Ho, da, morcea, ara, arunda, e, tu, e, caric neba, umravle soba, și, sagad, moazroni, ara, angajire, buli, halhi, i ca, o etioris, lamazat, ce curt mi-i spus, ara, vina, nu, nu, Cargie, eseruari. Cargie, ara ne-a dat. Deci, dacă ne-i petiția, am zis, visa ubrut. Ei, trebuie să-ți spun, Maris, că colega Magda Popiașu, eu mi-am petiția. Mașina, ca David Anut, este. Ca David Anut, ca David Anut, Magda Snetter, ca Albert, Magda Snetter, ca Albert. Nu, picrop, sarcem, nu, sie, vis, da, zuste, ba, da, sarcem, nu, care, mă, smoț, esrige, bam, tval, sa, zrisitrop. Telecompanie, scondet, valde, buleba, camarton, politicuri, debate, be, guri, smofim, telecompanie, romul, tața, cum tel sa, cartoloze, mauțe, blobis, licenzia. Te-ai sarar, spolot, privilegia, guri, smof, scargol, valde, buleba, sad, stres, ce ne sarga, guacnia. Isrom, saheli, suplebo, partie, scondes, politicuri, debate, și monacile, obis, valde, buleba, dar au pleba, imit. Romi, sin, debate, sradgan, susti, poziție, bi, octubral, tau sari, debe. Aricalia, nișmelovani, ram, am temaze, imaveci, gups, aux, șetanili. Canon proiecte, parlamentii, monacile optime, ce mușeau, baște, am tot, Talian Minda, Nikive Magda, Stuhovoda, Suada, Mianeps, Arasam Taurobu sectorii, Dendrom, Harida, Ucilor, Namțurile, Bebste, Maximal, Rad, am gonit ce întregul politic, Ulițala, Gama, Ucadept, Matanat, Goma. Meminde, Talian Mișloan, Gansele, Bakat, Oclau, Ohonam, și întregul, și alunat, așa cum mi-am imar, tot trebuie să acum as taba de bizdre, ce mi s-a helit, ce mi gata, ce mi s-a helit. Ce mi s-a helit, natia, agara, ce mi-a dat emisat, minda, ghidha, totalen, s-a interesat, dacă ar ghidza, oani, goleba, tua, kibata, nu, rad, cum am văzut, gahlaut, hola, s-a tu sacoareli, nas nobi, da, tavisi, jurnalisturi, muziclovici, snobili, calbatoni, nu, ce mi s-a dat, oani, gahteba, oșeba, din Diana Trapaize. Ძალიან მიხარია, იმიტომ რომ დიანა ჩემი მეგობარიც არის და ძალიან მიხარია იმ სკაპზე, სადაც მე ახლა ვზივარ, რომ დიანა დაიკავა. დიანა ტრაპაიზე. თქვენს არა, ნუ მორიგდებით რა. მორიგდა. დიანა ტრაპაიზე იქნება ჩემი თანაწამყვანი და მე მინდა გითხრათ მოგმართოთ ბატონო შალვა, თქვენ შეიძლება არ უყურებთ ჩემგან შემას ან შეიძლება მომავალში ნახოთ ან თხოვნა მაქვს რომ ჩანაწერი ნახოთ თუ რაიმე განწყენით ბატონო შალვა. Kulspelat, gihtit bodis, tu raime zvars kadavedi, jurnalisturs, zalian tot mapatieta, ce ni șerige bit niștat,
obzandit, ჩვენთან ეთერში მედალი. Და მივულოთ ეს ჩალვანათელაშვილის დაბადების დღეს. თქვენ ვინც არ უნდა თქვას, ან მე რაც არ უნდა თქვა, თქვენ მაინც ბრძანდებით უკოლორიტულესი პიროვნება ქართულ პოლიტიკაში. Მე კიდევ მინდა რომ შალვა შენც და ბატონ შალვანათელაშვილს და საერთოდ ყველა პოლიტიკოს, რადგან ეს ჩემი ბოლო ეთერია თქვენთან თანაწამყვანი სტატუსით, მოვუწოდო რომ არჩევნები ახლოვდება და ქართველი პოლიტიკოსები არიან გამორჩეულები იმით რომ ისინი ერთმანეთის მიმართ ხშირად იყენებენ შეურაცხმყოფელ გამონათქვამებს და მე ძალიან ბევრჯერ მომყავს გერმანიის მაგალითი, სადაც დამკვირვებლის სტატუსით 2004 წელს ვესწრებოდი ბუნდესტაგის არჩევნებს. Ყველაზე შეურაცხმყოფელი სიტყვა, რომელიც პოლიტიკურმა ოპონენტებმა გამოიყენეს ერთმანეთის მიმართ, იყო მატყუარა. Ეს იყო ნათქვამი ერთ-ერთ კლიპში, რომელიც იყო მერკელის პოზიციასთან დაკავშირებით ერახში გერმანელი სამხედროების გაგზავნა არ გაგზავნაზე და უბრალოდ მინდა ყველას თხოვვიც, რომ ეს თემა ძალიან აქტუალური გახდება არჩევნების მოახლოებასთან ერთად, რომ ძალიან ცოტანი ვართ ქართველი, აი ყველა ერთმანეთს ხვდებით, ან ტელევიზიაში, ან რადიოში, ან გაზეთებში ეკუთვნით ეს შენიშვნა, იმიტომ რომ ხშირად არაფრის მომცემია, ხო? და არ არის. Და არ არის ეს ლამაზი, ეს არავის აღარ მოწონს. ბატონო, მე შავანათელაშვილს მოვხადე. თუ რამე მე გადავედი ზღვაში. ქართველები არ ვართ ისეთი უკულტურო ხალხი, რომ ასეთი მიმართულებით მოდი მიდაპირდებით ჩემი ამოცანა, რომ ბატონი შავა მოგბრძანდეს ჩემთან სტუდიაში, იმიტომ რომ იყოს რეიტინგული გადაცემა, დაუცავ უმწავეს კითხვებს და თუ ადრე მე მე გადავედი ზღვარს, თუ ესე მოხდა, მე არ მახსენდება, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ ვიხდით ბოჭი და ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის. ჩვენ პოლიტიკურ ძალასთან დაკავშირებით ძალიან უსამართლო განცხადებებს აკეთებს ბატონი შალვანათელაშვილი, მაგრამ ჩვენ მას შეურაცხყოფას არ მივაყენებთ, ყოველთვის უპასუხებთ არგუმენტირებულად. ეს ხელისუფლების ინტერესებში ჯდება დღეს ჩვენთან დაპირისპირება. კი ბატონო, თანაწამყვანი კიდე იქნება, ბომბა გადაცემები იქნება, იქით კვირას, იმიტომ თანაწამყვანი იქნება ინგა გრიგორი. Ვუსურვებ წარმატებებს ინგასაც. Ungreti მხარს უჭერს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. Ну, იცით რა არის ხავ, ჩვენ ვიხარია ესეთი განცხადებები, მაგრამ ჩვენ პრინციპში ეს ნიუსი არ არის, იმიტომ რომ 2008 წლის ბუქარესტის სამიტზე მთელი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები პირდაპირ ითხოვდნენ საქართველოსთვის მაპის მინიჭებას. პოლონეთი განსაკუთრებით აქტიური. ამასობაში ჩვენ ამოვწურეთ უკვე პირველი ტური. ვიჭორავთ ფაქტობრივად. ვიჭორავთ, მაგრამ საინტერესო ჭორავა იყო. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგძანდი, ჩემო კარგო. აბა შენ ერთი კვირა ვშრომობდი მაესტროსთვის. კი ბატონო, უსასყიდლოდ რას თავარია, რომ მე არ დაგწევონ რაღაცა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედი. გისურვებ, გულწრფელად გისურვებ წარმატებებს შენს ახალსფეროში, შენი მოღვაწეობის ახალსფეროში და თუ ისეთი ნახევარი მაინც იმისა გააკეთე, რაც მედიაში გააკეთე, მაშინ ჩვენ ქვეყანა. უფრო მეც გავაკეთებ შავა. დიდი მადლობა ჩვენ მაგდა პოპიაში გვწოდებით, ახლა კი რეკლამა. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ნახე რა შვენიერი რაღაც მაისურკი რა ფართუკი არის. მუშკეტერის ფორმა. მუშკეტერის ფორმა მაგდა პოპიაშვილი, ეს შენ გეხება. მოგესალმებით. მაგდა, შენ რა არასამთავრობო ორგანიზაციის საქართველოს მედია კლუბის თავმჯდომარე, კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის წევრი. კი ბატონო, რა არის ეს? ეს განცხადებას გავაკეთებ თუ შეიძლება, ბოდი, იმიტომ რომ ვატყობ, რომ ისე ჩავერთვევით ჩვენ ამ თემაში, რომ მე აღარ იქნება ამის საშუალება. კი ბატონო, შენ სანამდე შეგიძლია წყალი დალიო, ეროვნული ფორუმის განცხადება არის და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათთვის ჩარიცხული 21500 ლარის მოივრა გამოაქვეყნეს 215000. ძალიან დიდი სხვაობაა და ეროვნული ფორუმი თulis რომ ეს არის მექანიკური შეცდომა დიცულონა თulis და იცოდეს ჩვენ მაყურებელმა რომ ბოდიში, მაგრამ იქით რატო შეეშალათ? აქეთ შეშლოდა 215000. არა, შეიძლება მართლა შეეშალათ. ჩავთვალოთ რომ არის შეცდომა. კარგი იქნებოდა მაგდა იმ ფული რო ქონოდა ფორუმს. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. პირველ რიგში მე გადმოგცემთ ბევრ რამეს. ეს არის სტიკერები. აჰა. ეს არის ბუკლეტები, რომელშიც ნახავთ ინფორმაციას. ეს არის ერთ-ერთი შეუძლია ახალ კანონს ყველა ჩიხში შეგვიყვანოს. და ორივეს გჩუქნით ჩვენს მაისურებს, მოძრაობის მაისურებს. ჩავა გამომართვი. და მე იმედი მაქვს, რომ მედიის გარდა ჩვეულებრივი ადამიანები, რომელსაც არ აქვს შეხება მედიასთან, ან არასამთავრობო სექტორთან, ასევე ყველა ჩიხში შეგვიყვანოს. აი ეს სტიკერიც მე მაჩუქე თუ შეიძლება. სად უნდა გააკრა? გიტარას დავაკრა. უკან ხო?
Are, ucanator, rogamocit. Kim, ce n-i recneba? Ra, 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 rato, rato, ce uzli, zvici, drag mobe. Ho, amaze, beuri, vi s-a obret, eșeng eheba, eheba, im canon sromelic. Parlamentul meu a gasul zlis bolos, o zdava decembers, es canoniaris, mă calacte politicuri, gaertie, ne vei bișe să hep canoni romelic. Mi-o hedau de misar, partii bișe să hep canoni, cu ea, arzhudos politicuri, partii bișe holot. Isuceseps, ca ძალიან ძიმე sancțieps, ce au lăbriu adamieneps, ce au lăbriu organizațieps, șepeseps, NGOeps, Magdalena Supalas. Ami și să hep. Concretul Magalitep. Adamieneps, da, paracot Magalitep. Auțilul. Ai. Da, adulat ca să gândești. Adulat ca să gândești. Ai concret. Ai mod, da, uite. Aba, țarul mi-i gine, inscenireba situației sa, roța vinmes, sașorul statistic. Mokalakes, șezileba, escanon șe. Kibaton. Da, uite, da, uite. Da, uite. Pirueli, magalitad amamrčeveli romelic dghemde iqebda gargol momsakhurebebs. An dapirebebs ismenda qovel archevnebze, midioda magalitad politikuri partia da pirdeboda ragatsis gaketebas. An ai am shekhodraze ubanshi qolas gvina khals kho aset shekhodrebs deputatopis kandidatebtan. Majoritar deputatobis kandidatebtan. Ik adamiani tavis tsukhls qoveltvis gamotkvams, kho? Magalitats ik tavis sezonshi gzaru varga, an tsqali chamostis cheria shesaremontebeli da shemdeg da shemdeg. Es chota partiebs ekhoba, magram autsileblat minda vtka. Tu aim dghis mere, aim shekhodris shemdeg, romelime kompaniya shevida daiqo am infrastrukturis sheketeba. Auțilăblat, da, absolut ura dar ar risca ușor să ieși în romelime politicul partei asta. Es iurdiul piri, șezileba mohtes im regulație viscoeș, rat, eheba politicul partei. Romelii iurdiul piri. Ai romelii stai, ca psic mușauba. Sam audrolot, ogunde se eheba tu opozițiul partei. Tu magalitat, sahe lisul tu candidat iaris, misul ia seve, ei. Da, meore dresigive samușeva, bișesul lui Vasitsklebs, municipalul programit romelime companie, e capsulturat, schwa sakmestangwak, schwa ambautangwak, sakme, infrastructura, schwa kete, bisare socialul program, da, mi-ar arabank supleba, șeva ceru es program. Am dom 6-2, aricalien arătavat, nabaritavat politicul partei, bismimart. Magram, magalitat, memo kalakem, romusat, mak ce mi garkoul musat rebebi. Da, var am avut dros, magalitat, ce mi engeu stau și domare. Cam o vedi de sa adgat sa gerot, da, o pixire, ce mi politică, simpatia, an antipatia. Ne bismieri vinme, am sulat armanzons. Ez ar ce mi gat schadebul politicuri, simpatia, concretului politicuri, zalis mimart, da, am iscamu, ce mi tanum șomlubi, ce e tlebahmuș, ne helpas iscareșe. În izgamă, rom, mele, excevist, ora din finanțul regulației, biscoeș, riscoeș, excevă, magalitat, mele, așa mi zlia, avego crediti, rogor fizic urma firma, rogor civuridi urma firma, agar mecneva ucleba, avego crediti. Organizația sa agar mecneva ucleba samuțiata se motocli ure brunva ațarmaus. Ძალიან მარტივი, Mișa sa acașul, da, disco, ultraurat, snis sa ucleba, scho, ho, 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 da, snisim concretul compania asta, nertat, magalitat, aldactat, nertat, ok, ok. Da, am avut drăguț, mișa sa acașul, iar is, nați modrobis, taușdomare. Anu, camodis am canonit, rom, aldagi, dacă au și rebuliaris politicurat, ert concretul politicur organizația asta. Rați imas nici n-au strâns, oră dis, regulație pe unde gau cel de saldaxet, rați cu cel de. A, da, ușor. A, da, es nici n-au strâns, s-a moțiat asta, zemot, aldax, prunu, arunde cu. A, da, ușor, am ugit. Bizina Ivanișului, hipotetiva, trudă, s-a dat zgol pe masă, dacă nu s-a întrebat, araperi arunde utran, mas. Ho, ho, an araperi arunde utran, ai es arzum, gerti discriminațiul, iada, meore, ძალიან ძიმი არის მოქალაქისთვის. Ადამიანებმა, ვინც ამ კანონში ჩავიხედეთ, იმათ უფრო კარგად ვიცით, ხო? სოფელში ადამიანი, როდესაც ცხოვრობს და მასთან მიდის პოლიტიკოსი, ან პოლიტიკასთან დაკავშირებული პირი და მიაქვს საჩუქარი. Ერთი მხრივ ისჯება ის, ვინც მიიტანა საჩუქარი და მეორე მხრივ, ვინც აიღო სამი წლით უშვებენ ციხეში. Ეს არის საოცრება. Როდესაც ეს
ყოველთვის იყო როგორც მოქალაქეთა კავშირის ისე ნაციონალური მოძრაობის მთავარი მეთოდი. თქვენ გაიხსენეთ ვაუჩერების დარიგება, ეს ყველაფერი ხდება საარჩევნო კამპანიის პირობებში, ხო? ყოველთვის ვჩხუბობდით ამაზე არასამთავრობო სექტორო, არ შეიძლება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, არ შეიძლება ამომრჩევლის მოსყიდვა და ამას დღესაც არავინ არ უარყოფს, ეს არ შეიძლება, ეს არ უნდა ხდებოდეს ნორმალურ ქვეყანაში, მაგრამ დასაჯო ამომრჩეველი იმისთვის, რომ ვიღაც მივიდა და მიუტანა მას 1 კილო შაქარი კი არა, ერთი კონა ია, ერთი პატარა კონა ია და ამის გამო დასაჯო უბრალოდ წარმოუდგენელია. საკვების და ელექტროენერგიის ვაუჩერი 20 ლარი და 50 ლარი მილიონ ადამიანზე. ხო, ოღონდ ეს არის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ერთჯერადად ხე ყველას კარგად გესმის, რომ ეს არის ბიუჯეტიდან გადაყრილი 50. მე მგონი ეძლევა სოციალურად დაუცველებს. ის დაურიგდა ყველას, მე როგორ მილიონ ადამიანს დაურიგდა. ხო, მართალია. კი, ყველას დაურიგდა. არის თუ არა ეს მოსყიდვა? კი. ხო, მაგრამ ამოდროულად არ არის. იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო პროგრამა. რას ნიშნავს ერთჯერადად დარიგებული 20 ლარი ან 50 ლარი თუ არა მოსყიდვა? რა თქმა უნდა, მე უფრო მეც გეტყვით, აგერ ბიუჯეტის დამტკიცების შემდეგ, უფრო სწორად ამავე პერიოდში უცებ ყველამ გავიგეთ, რომ პენსიები გაიზრდება და გაიზრდება როდიდან? სექტემბრიდან, ანუ მაშინ როდესაც არჩევნები უნდა იყოს, ხო? ეს რატომ არ უნდა დავუკავშირო მე არჩევნებს როგორც არასამთავრობო ორგანიზაციამ, რომელიც ვაკვირდები ამ ყველაფერს, ხო? და ჩემთვის ეს პირდაპირ კავშირშია არჩევნებთან. ამიტომ ნურავინური იტყვის, რომ ეს არის სახელმწიფოს კეთილინება, და აბრა არ უნდა გავუზარდოთ პენსიონერებს პენსია და ამას გვთავაზობ შენ პოლიტიკური პარტია, არასამთავრობო ორგანიზაცია, წარმოუდგენელია, ხო? მაგრამ ამავდროულად ეს არის ჩვეულებრივი დამატებით საარჩევნო ხმების მოპოვების მექანიზმი. რა შეიძლება ამ ყველაფერს დაუპირისპირო? ოღონდ გონივრად ვიცით, არ გინდა ზედმეტი ის მოწმე. კი, კი. მე სტიკერსაც გააკეთებ აქ. მესმიშავა. აი ამ წუთისთვის ვერ მოახდენს და გეტყვი რატომ ვერ მოახდენს. პირველი, არსებობს გარკვეული რეგულაციები, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს საქართველოს პარლამენტმა. დღეს ჩვენ შევიტანით საკანონმდებლო წინადადება, რომელიც 5 დღეში ბიურომ უნდა გადასცეს შესაბამის კომიტეტს, 5 დღის ვადაში, ასეთია პროცედურა, და უკვე გადაწყდეს განიხილავენ თუ არა ამ საკითხს. ანუ ჩვენ ამ 5 დღეში, გარდა იმისა, რომ გუშინ თქვათ მოვაწერეთ პეტიციას ხელი და ეს არ იყო მხოლოდ 4 არასამთავრობო ორგანიზაციის მოთხოვნა, აქ არის 150 მხოლოდ იურიდიული პირი, მათ შორის მაგალითად პროფკავშირები, რომლებიც მანამდე ამ საქმეში ასე აქტიურად არ იყვნენ, ხო, ჩართულები. ძალიან მარტო ჩვენს კოალიციაში 8 არასამთავრობო ორგანიზაცია შედის. არის რამდენიმე კოალიცია, რომელიც ძალიან წარმომადგენლობითია და მოიცავს არამხოლოდ თბილისში არსებულ არასამთავრობოებს, არამედ რეგიონულ არასამთავრობო ორგანიზაციებს. აქტიურად ჩაერთო მედია. მათ შორის მაგალითად დიდი მადლობა მაესტროს იმისთვის, რომ ასე აქტიურად არის ჩართული. ტელეკომპანია კავკასია, სხვადასხვა გაზეთები, ალია, რეზონანსი, ახალი თაობა, უამრავი რეგიონული პრესა არის პრაქტიკულად ყველა წარმოდგენილი ამ ამბავში და პრაქტიკულად ყველა თავის რეგიონული ოფისებით მზად არის ჩაერთოს იმაში, რომ რეგიონებშიც დაიწყოს ეს აქტიურობები და ორშაბათიდან ჩვენ მაგალითად გვექნება ბათუმში ასეთი გასვლა. ეს აქტიურობა მნიშვნელოვანია. პირველი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ადამიანებმა გაიგონ, რა საფრთხე ემუქრებათ. თუ არ გავაგებინეთ, რომ შენ აი ამის და ამის გამო შეიძლება 3 წლით დაგიჭირონ, შენ ამის და ამის გამო შეიძლება ფინანსური სანქცია დაგადონ, დაგიყადაღონ, ქონება საოცარი რამეა, რომ ქალბატონ მოგელაძეს აქვს უფლება უაპელაციოდ სასამართლოს გარეშე, მაშინ როცა სახელმწიფო დამნაშავესაც კი, ოკუპანსაც კი კანონით მხოლოდ სასამართლოს ძალით აქვს დაღების უფლება მის ქონების, აქ პირდაპირ კონტროლის პალატას ეძლევა უფლება დააყადაღოს ფიზიკური თუ იურიდიული პირის ქონება. თან უვადოთ, აი რამდენ ხანსაც უნდა, ყოველ მას ასე მოუნდა, მან ასე დაინახა, მან გადაწყვიტა, რომ მე რაღაცნაირად ვარ დაკავშირებული, ეს რა საოცრება ხომ უნდა იყოს გაწერილი, ვინ არის პოლიტიკო პარტიასთან დაკავშირებული? ამის პოზიცია შენ მოისმინე? კი, მე მოისმინე 20 დეკემბრის შემდეგაც. ეხლა ბოლო. დიახ, მე მოისმინე პირველი, როდესაც ეს კანონი შევიდა ძალაში, პირველი განცხადება ბატონმა ბასმა გააკეთა მაშინ. დაახლოებით რაღაცები ამოიღეს. დიახ და მიიღებულ კანონში რაღაცა. ხო, გახსოვს? და მეორე განცხადება ახლა. ანუ ჩვენ გვაქვს რამდენიმე მიმართულება. პირველი, საზოგადოებასთან აქტიური ურთიერთობა. ჩვენ ხუთშაბათს გვექნება თბილისში და რეგიონებში კიდევ ერთი დიდი აქცია, სადაც ეს ყველაფერი, რაც უკვე მოვამზადეთ, დარიგდება და გარდა იმისა, რომ დარიგდება, დაახლოებით 1000-მდე ადამიანი იდგება თითო მეტროსადგურთან, 7 წერტილში,
და ამ ადამიანებს კონკრეტულად ავუხსნით რა პრობლემასთან გვაქვს საქმე და რატომ უნდა ჩაერთნონ ამ ამბავში და არავითარ შემთხვევაში მე მინდა თქვენს მაყურებელსაც ვთხოვრობ რასაც თქვენ ისმენთ ამ დღეების განმავლობაში აი თავზარდამცემი ადამიანი შეიძლება შეეშინდეს რომ რას ქვია 3 წლის ციხეში უნდა გამიშვან რას ქვია კრედიტი აღარ ნახევარ საქართველოს კრედიტები ცხოვრობს ამ ქვეყანაში რას ქვია ჩემი ოჯახის წევრი რომელიც საზღვარგარეთ არის იმის გამო რომ მე შეიძლება ვიღაცასთან დაკავშირებულ პირად წარმომაჩინოს იქიდან ფულიც აღარ გამომიგზავნოს რომ საჭმელი უყიდო შვილს აი ეს ყველაფერი უნდა აღოს კანონით გათვალისწინებული პროცედურის დაცვით კონტროლის პალატას განმარტოს კონტროლის პალატა ვერ განმარტავს კონტროლის პალატის უფლება მოსილება რასაც მოგელაძე აკეთებს ბოლო დღეების განმავლობაში რომ თქვენ უტრირებას ახდენთ ამ ეს ხომ გონივრულობის ფარგლებში უნდა იყოს და ეს ასე არ მოხდება რას ვისმენთ ხომ მუდმივად ვისმენთ ამას რომ რასაც თქვენ ამბობთ ეს არის ტყუილი აი კომიტეტს მოგელაძის უფლება არა კომიტეტს პარლამენტის კომიტეტს არ მინდა მე არავის განმარტება მე მინდა რომ ყველაფერი ჩაწერილი იყოს კანონში და განმარტებული იყოს კანონით. აუცილებლად უნდა იყოს დარეგულირებული კანონით და არა ვიღაცის კეთილი ნებით. მე მგონი არ იქნება ცუდი რომ ყოფილა ესეთი პრაქტიკა პარლამენტის იურიდიულ კომიტეტს რომ მიმართო რომ რას ნიშნავს ეს დაკავშირებული პირი. არა, მე არ მინდა, რატო არ მემართავ, იცი, ჯერ ერთი არაფერს არ მოტყვის და თვითონაც არიციან, მე მგონი ზუსტად რა ჩადეს, იმიტომ რომ საოცრებები გააკეთეს იმ დეკემბრის სესიებზე. ესწრებოდნენ ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და თვითონ პარლამენტის წევრებმაც კი არიცოდნენ როდის რა მოხლი და რა ფორმულირებით შემოდიოდა ისე მოხდა საბოლოოდ ხო საბოლოოდ კანონის მიღება ასე რომ ერთია მოქალაქეებთან მუშაობა მეორე არის ის საკანონმდებლო წინადადებები რომლის მიღების შემთხვევაშიც აბსოლუტურად შეიცვლება კანონმდებლობა და აბსოლუტურად დარეგულირდება და მოწესრიგდება მესამე არის აუცილებლად საერთაშორისო საზოგადოების გააქტიურება იმაზე უფრო მეტად ვიდრე ეს მინდოდა მეკითხა საელჩოების მიმართულებით ხა ამერიკის გასაგებია სხვა საელჩოების იგივე კომისიების რომლებიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი არა მხოლოდ საქართველოსში მოქმედ კორპუსთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობა ჩვენ ყოველ მაგალითად ჩვენს კოალიციას დღესაც ჰქონდა ერთი ასეთი შეხვედრა საელჩოსთან საქართველოს ფარგლებს გარეთაც ვინც კი საქართველოს საკითხებით არის დაკავებული აბსოლუტურად ყველას მიეწოდება ეს ინფორმაცია უმოკლეს ვადაში ორშაბათ სამშაბათს მათ უკვე მაგიდებზე გადაწყვეტილების მიმღებირებსაც მათ ვინც ეს გადაწყვეტილება გადაწყვეტილების მიღებამდე მასალები უნდა მოაგროვონ და რის საფუძველზე შემდეგ იღებენ და ეს ყველაფერი ყველას ედება მაგიდაზე და ეს არ გაჩერდება დაჭირდება ორი კვირა გაგრძელდება ორი თვე დაჭირდება ორი თვე გაგრძელდება მანამ სანამ ეს არ შეიცვლება მანამდე ჩვენ ამ პროცესს გავაგრძელებთ რაც მთავარი არ გაჭრის საკანონმდებლო წინადადება მოვაგროვებთ 30,000 ხელმოწერას და შევიტან საკანონმდებლო ინიციატივას აუცილებლად განსხვავება ისაა რომ წინადადების შემთხვევაში შეიძლება ესე გადმოვა ხო და როდესაც ინიციატივა ვალდებული ფაქტი არსებობს მე მგონი ხო მე იმედი შეიძლება შეიტანოს კი შეიძლება ესეც გაკეთდეს მაგრამ 30,000 ხელმოწერის შეგროვებას არაფერი არ უდგას წინ უბრალოდ ცოტა ხანგრძლივი პროცედურაა და ამიტომ წავედით ჩვენ საკანონმდებლო წინადადების უცხოელების უცხო ქვეყნების უცხო ქვეყნების არასამთავრობო ორგანიზაციების ევროკავშირის სტრუქტურების ხარდაჭერის იმედი თუ გაქვს? კი, გვაქვს, ნამდვილად გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც სამუშაოები უკვე გაწეული გვაქვს, ეს არის ყო ვთქვათ ამ ფორმატში, მაგრამ ყველა ვინც ამ საკითხით იყო დაინტერესებული და ამ საკითხზე მუშაობდა, ყველა სათითაოდ ჰქონდა საუბრები და მიწერმოწერა ამ ორგანიზაციებთან, ისინი ნაკლებად საქმის კურსში არიან და ეხლა უკვე ერთობლივ ფორმატში გაცლებთ უფრო მეტ ინფორმაციას მივაწვდით და ჩვენ იმედი გვაქვს რომ იქნება შესაბამის რეაგირება. აი ევროპული დემოკრატიული ქვეყნების კანონმდებლობაში თუ არის მსგავსი? იცით რა, ყველგან რეგულირდება პოლიტიკური პარტიების საქმიანობა. თავისთავად ხდება ის რომ ფინანსები უნდა იყოს გამჭვირვალე, ის რომ ეს ფინანსები არ უნდა მიედინებოდეს ამომრჩევლამდე გაუგებრად, ის რომ არ უნდა მოისყიდო ამომრჩეველი, ის რომ ადმინისტრაციული რესურსი არ უნდა გამოიყენო ისე როგორც გაგიხარდება იმის გამო რომ ხარ სახელმწიფო პარტია, რა თქმა უნდა ეს რეგულირდება. ეს რომ არ რეგულირდებოდეს, არ შეიძლება. იმიტომ რომ არ იქნება არც დემოკრატიული ქვეყანა, არ იქნება. რატომ არ არის ეს კანონი დემოკრატიული? იმიტომ რომ ბევრი არადემოკრატიული ნორმა ჩაგვიდეს, ხო? ეს ყველგან რეგულირდება და ამას მოვითხოვდით არასამთავრობო დიდი ხნის მანძილზე რომ ეს ნორმები არსებობდეს. მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ამ ნორმებს დაამატო ზემოდან რაღაც საოცარი ნორმები და აბსოლუტურად ყველაფერი ფრისკო ეს თან რა არის იცით ერთი არ შეიძლება სულაც არ გამოიყენო თუმცა ჩვენ ნახეთ უკვე რესპუბლიკური ინსტიტუტის მაგალითზეც და ინჟინერის მაგალითზეც
ის რომ ეს ნორმა აამუშავეს, ხო? Da. Ის რომ პოლიტიკური პარტიის წევრი არის რაღაცის დამფუძნებელი, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკურ პარტიასთან კავშირშია. Ის ფირმა. Რა თქმა უნდა, შე მაგალითად მე ვიცი რომ სოფო ხორგუანს სანამ პარტიას დატოვებდა. Ქონდა გარკვეული შეფესე, ხო? ეხლა ხო, ერთად და. Და ეხლა წარმოიდგინე რომ დაგიწესონ შენ იგივე სანქციები იმის გამო რომ სოფო ხორგუანი იყო პოლიტიკური პარტიის წევრი. Da, zustat ის რეგულაციები, zustat ის სანქციები გავრცელდეს შენზეც, შენს ჩეპესეზეც, რაც პოლიტიკურ პარტიებს. Რომ 60000 ზემოთ ბრუნვა არ უნდა გქონდეს, გარკვეულ შემთხვევებში, როცა გაუხარდებათ პადაღა დაგადონ, როცა გაუხარდებათ კრედიტი არ მოგცენ და ნუ აი საოცრებები აკეთონ, ხო? Და ძალიან მარტივი, რამდენი დეპუტატია პარლამენტში, რომელსაც საკუთარი ბიზნესი აქვს? Ყველა. მადნეული კობანაყოფიას ხო არ არის შეიძლება? Მათ ოფიციალურად მენეჯმენტში ყოფნა არ შეუძლია. Არა, რა მნიშვნელობა აქვს? Რა მნიშვნელობა აქვს? მაშინ გეტყვით. Თუ მხოლოდ ის არის, თუ იმ შემთხვევაში მხოლოდ მენეჯმენტში ყოფნა არ შეუძლიათ, მაგრამ მის საკუთრებაა ეს ბიზნესი, არა ჩემი და შენი, ხო? Ის მადნეული არის პოლიტიკურად დაკავშირებული პირი, რაც მოძრაობის. Მაგრამ მე მინდა გითხრა რომ შეუძლებელი იქნება თუ მაშინ მოხოვოთ მოგელოდი იგივე რეგულაცია. ყველა შეფოსოს დათანხმები, რა ძალიან ბევრი ნაციონალი დეპუტატი არის დამფუძნებელი ძალიან მსხვილი ბიზნესის. კი, სწორედ ამასთან. ვერ გააკეთებდნენ ამას. ხო, 2003 წლის მერე დაწებული თითქმის ყველა ბიზნესი, აი რომელიც გესმის ყოველდღიურად. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის 95% მაგათია, მაგრამ სათ უნდა ლაპარაკი. ყველა მიცი სახელმწიფოები რომელი ბიზნესი ვისა. ეს ამოქმედდება, როგორ ამოქმედდება, ვინ რა ხასიათზე გაიღვიძებს, ვინ რა თვალით შემოხედავს, ამაზე არ უნდა იყოს ხო დამოკიდებული. ამიტომა საჭირო კანონში კონკრეტული დაგჭა, ამიტომ ჩანაწერი. ამიტომ ანუ პრობლემა არის ორმაგი. ერთი რომ არ უნდა იყოს ორმაგი სტანდარტი და კანონში რაც წერია, ის უნდა შეაზროს პირველ რიგში მართველმა გუნდმა და მე სხვა პოლიტიკური ორგანიზაციებმა და კანონის ყველა გამჭირვალე ყველაფერი და მეორე რომ კანონშიც არის აბსოლუტურად გაუგებარი და ბოლო შეკითხვა არჩევნებია ოქტომბერში. ეს კანონი შეიცვალოს ძალიან მალე, იმიტომ ეს კანონი თუ შეიცვალოს სექტემბერში დაუშვათ. არა, არა, არა. ეს კანონი შეიცვალოს ერთ თვეში, თვე ნახევარში მაქსიმუმ. რამდენად რეალურია ეს? რა შანსები არის? მოდი შალო გეტყვი, ერთი თითქოს და მზაობა არსებობს იმის რომ გადაიხედოს და ეს თავის დაოცხადეა ჩვენ ხმაურთან ერთად იმ საერთაშორისო ზეწოლის, კი. წყალობითაც არის, რაც აგერბოს და ხო. არა მხოლოდ აგერბო გაეროს. ხო, მაგრამ მარტო თქმა არა. წარმოადგენლის ორი დღის წინანდელი პირდაპირ მოითხოვა, ხო? პირდაპირ თქვა, რომ ეს არის დისკრიმინაციული კანონი, ეს არის არადემოკრატიული კანონი. ნაინაკი, აი. ხო, კი. ამიტომ გასპრომის კაცი არ უწოდეს ჯერ, ხო? ხო, არ კი გამოვიდნენ და მაგან რა იცისო თქვია. ხო, არ კომპეტენტურია. ხო, მაგრამ ერთია რას ამბობენ ტელევიზიებთან, მეორეა რას ამბობენ, როცა შიგნით იკრიბებიან, ხო? თითქოს ეს მზაობა არსებობს, რადგან ითქვა რომ ეს მზაობა არსებობს, ჩვენ მაქსიმალური უნდა გავაკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა, დიმადლობა გემშტობები. იმის შალკე 04-ის მაისტურით რომ გამოვიდეს ვინმე გასპრომაც. კი, დიდი მადლობა ზაზა ხუთიშვილს, რომ თელი კვირა გმირულად მიდა და ძალიან კარგად მიყავდა სხვა თავს. კი, დიდი მადლობა. რაღაც შოუ ხوارგინა რომ წაიყვანა. შოუ. სხვადასხვა ზაზა ჩვენ რაღაცა გვინდა იდეა გვაქვს რომ ერთი კონცერტი ამ ამასაც მივუძღვნათ. სიამონებით დაგვთანხმდეს. სიამონებით. კვირას აი კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენ ეს ჩვენს მაყურებლებს რომ კვირას 19 საათზე მე მგონი ხო 19 საათზე გურუკლუბში წესით ეს უნდა იყოს დიდი open air, მაგრამ მე ხეთ ვერ გავაკეთეთ, იმიტომ რომ პრობლემატური იმიტომ რაღაც პრობლემატურია, რაღაც არის საშიშროება. ეს ცივა. ცივა. ეგ ერთი და მეორე ერთი არის უსაფრთხოების საშიშროება. როკ კლუბის მესვეური და მის მეგობრები, მეცავარ ჩართული ამ საქმეში, ვაკეთებთ როკ აქციას როკი ძალადობის წინააღმდე, იცით, არ შემდგარი აგენტის თაობაზე გავაკეთე მე გადაცემა და ეს მე აგორდა ეს თემა და აგერ როკ კონცერტამდე მივითავთ, არ ერჩივნათ რომ წნარად ყოფილიყვნენ და არ მიკარებოდნენ იმ როკერას თუ ლეკალემუჟავას. ძალიან დიდი მადლობა მაგდა რომ გვაძლევთ მე გემშტობებით. კარგად ზანდებოდეთ, მომავალ შემთხვევაში. ნახვამდის.